Ძალოთ კიდევ ერთი კარგი ამბავი და გადავინაცვლოთ ის საქართველოს საზღვრებს უნდა გავწდეთ იტალიაში. საერთაშორისო პრემია იბერიას დაჯილდოება შედგა იტალიის ქალაქ ლამარტელაში პროექტი კათალიკოს პატრიარქის პატრონაჟით ტარდება და მასში სხვადასხვა დარგის ხელოვანები იღებენ მონაწილეობას. პრემია იბერია წარმოადგენს ხალხთა შორის კულტურულ ხიდს და ქართულ-იტალიური ურთიერთობების გაღრმავებასაც ემსახურება. დაჯილდოების ცერემონიას ანი გიუნტერი დაესწრო და გავიკოთ უკვე როგორ ჩაიარა ღონისძიება იტალიაში, ხო? ნახოთ. ნახოთ. ჩვენი მოგზაურობის საფინალო დასკვნითმა ნაწილმა ძალიან წარმატებით ჩაიარა. ეს გახლავთ პრემია ივერია. მე მინდა მივესალმო მის დამფუძნებელს ბატონ ნუგზარ ჭიაბეროშვილს, რომელიც გვეტყვის რამდენად კმაყოფილია ჩატარებული ღონისძიება და რას მოგცემს ეს მომავალში. რა თქმა უნდა, დილამშვიდობისა საქართველო, უღრმესი მადლობა. წელს უკვე მე-11 ღონისძიება არის მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხევით პრემია ივერიის გალადაჯილდოებისა და ეს არის იტალიაში, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, საქართველო კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ არის ევროპის ის ნაწილი ილი კულტურული თუ სხვა მხრივ. აქედან გამომდინარე, დღეს კიდევ ერთხელ გაესვა ხაზი იტალიის ქალაქ მატერადან, იმისი რომ ვართ აბსოლუტურად ევროპული ოჯახის წევრები და ევროპული კულტურის, ევროპული ცივილიზაციის უდიდესი ნაწილი. მადლობა ყველა მონაწილეს და მადლობა თქვენ. მოკლედ, ჩვენ ხმას ვაწვდეთ ევროპას თანაცულ ლექსებით და ნაწარმოებებით. ანუ რას ეთყოდით ჩვენს მაყურებელს და რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის ეს დაჯილდოება? ქალტონ ნინო ბოდერგილაძის მინდაპირებით. მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან ბედნიერი ვარ, ამაყი ვარ. მივესალმები ჩვენს ემიგრანტებს პირველ რიგში, უღმესი მადლობა დაფასებისათვის, თანადგომისათვის და უღმესი მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო აი ამ ლამაზი დღესასწაულის შექმნისათვის. მე მინდა გითხრათ პირადად, რომ რაც აქ ვარ, იქნება ეს სუფრადო ოფიციალური ღონისძიება, სულ ლექსად ამბობს ეს ხალხი თავის ადგილს. აქაური პოეტებიც დაგხვდნენ ქალბატონ სოფო ბუკიასთან, მინდა რომ გადავიდა სიტყვა. მოგესალმებით საქართველო, ეს პროექტი ერთობ ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენი გზა კიდევ ერთხელ მეტყოდი საქართველოს არის ევროპაში და აუცილებლად უნდა იყოს ევროპა, იმიტომ რომ ისევ და ისევ დავბრუნდეთ ისევ ჩვენი საქმიანობით, პოეტები დაბრუნდნენ იმისთვის, რომ გაცვალონ ურთიერთობები და ფიქრობ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს. ხელოვნება რომ დამაკავშირებელი ხიდია, ხო? ნებისმიერ ქვეყნებს შორის, ამაში ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, არ შემიძლია ფოტოხელოვანი ბატონი ბადრი ვადაჭკორია არ აღნიშნო, რომელიც ახლა ჩვენი მოგზაურობა თქვენთვის, მე რამდენი მოგზაურობა და რა მოგცათ ამ პრემიამ? იტალიაში მე 12 ჯერ ვარ, მაგრამ რამდენ ქვეყანაში რამდენჯერ ვარ, ეს საოცარია. მაგრამ არასდროს არ დამეწყდება მე მატერაში მოგზაურობა. რა მიგაქვთ და რა ემოციები მიგაქვთ ჩვენ სამშობლოში? მოგესალმებით. ნამდვილად იყო ძალიან ემოციური დღე, ორივე მხარე, ქართულიც და ემიგრანტთა მხარებიც იყო ემოციით სავსე. დიდი პატივია ჩემთვის ამ ყველაფერში მონაწილეობა. მოკლედ, ასეთი იყო ძალიან გულთბილი ქართულ-იტალიური მასპინძლობა. მე მინდა რომ სრულიად საქართველოს აბუხნა სიყვარული იტალიურად. ანუ ti amo la mia Giorgia. ამაზე კარგი სიტყვებით ვერ დავასრულებთ დღევანდელ ამბავს. მადლობა რომ გიყურეთ. არივედერჩი. ანი მადლობა. მადლობა. ამბეჭდავ.